შემდეგი ვლოგის სტუმარი არ არის ლევან ტოჩინოშვილი. იგივე ოძეკი. რას ფიქრობ კი არა? როგორ ფიქრობ? ანუ სპოტი არ დამიდია რა ხო? აა, ძირითადად დამდგარი. შენი სამ ხარ კაცო ოძეკი კი არა. შენმა დიდი. იოსა, ბრავო შენ. ოშა. ისი რაში შეგეჭიბრები? ქართული კალათბურთელების ჩამოყვაში რა, ძველი 90-იანების თავობა. 90-იანი ძველი რა? ხო. ბავშვობის ძველი. 40-ზე. მეც შემოწოვა? ხო. ბეჟანიშვილი. ოკოლიშვილი. ასუშვილი. 14-ზე. ხა, რაღაცა გასაგებია. ბიჭო ისა რა ქვია? უსტეხ დერუგინო. საფხედე 90-იანი არა. ბიჭო, ის როტელი და მაგრამ ეხლა და ეხლა და ანუ მაგრა ტენი და როიკიდებოდა. ვატოზე გიცხადა. არა, კაცო, აი, წინსაცეს ვალე უყებს და უგდებდა. აი, ეგ არ მახსოვს მაგას არა. დაგვარი იყო. ალუგურები ხოლმე. ბიჭო, შენგელია კი არა. ა სანი კიდეზეა, ბრო. მას აა სანი კიდეზე, ხო? გაშვებ. ძრავი არის. კარგად არის. აი, მოკითხო სანი კიდეზეს და მადლობა ჯამლეთს. დაუცილებლად, დაუცილებლად. ის გამახსენდა კიდე. სანი კიდეზე მერცხლე რო ჩაახდო ძალიან კაი სამიანი და ვიღაც საკრეტინი კომენტატორი რო იძახდა. გაშვებ. აი, დაგვიწყდება არასდროს და მაგაზე მაგაზე ფიქრობ რო მეც არასდროს დავიწყდები. და მაგას უყურებდი თან ლაივში. და მე სამო მადლობა ვიკაროს რომ ის რაღაცა და ტიპი იძახის. მე ლაივში ვერ ვიყავი, ვერ ვიყავი ხანაც. კაროჩი არ ვიცი, მაგრამ იმას ეხაც ვეუბნები რომ არ არის მართალი კაცი. მადლობა.